ლონდონელი სტილისტი საიმონი. ჟურნალ 13-ის ახალი გამოშვება ნახეთ? ნახე, შეავსე ტესტი წარმატებული ქორწინების შესახებ. მე 96 ქულა მივიღე. ჰეი, ესე იგი ახალი ვარცხნილობაც ნახე, რა მაგარია არა? ვარცხნილობას კლეოპატრა ჰქვია და მისი ავტორი ლონდონელი სტილისტი საიმონია. მაგარია, მომწონს. ფანტასტიკურად გამოიყურება. ხოდა მალე მეც ეგეთი სანახავი ვიქნები ლონდონელ საიმონთან სალონში რომ შევიჭრით მას. ლონდონელ საიმონთან? ის კინომსახიობებსა და პოპ-ვარსკვლავებს ვარცხნის. ვიცი. ამბერსეც ვარცხნის და ამიერიდად მეც. ჩაფედნიერი ხარ, ალბათ ძალიან ძვირი ღირს. დედაჩემი ამბობს სილამაზეს ფასს ვერ დაადებო. მოგიწევს ფასის დადება. აქ წერია საიმონთან თმის შეჭრა $200 ღირსო. ძალიან სიამოვნებს რომ ნაშრომებში თითქმის ყველა მაღალი ნიშანი მიიღო. საუკეთესო ვინ იყო? ახლა სწორედ მაგის თქმას ვაპირებდი პოლი. ტრადიციის ამებ საუკეთესო ნაშრომს დაფაზე გამოვაკრავ. ეს იმას ნიშნავს რომ წინა კვირის ჩემ საუკეთესო ნაშრომს ჩამოხსნით არა? დიახ, სწორედ გამოიცანი. რა ცუდია. მაგრამ არა უშავს დაწმუნებული ვარ ჩემი ნაშრომი ამ კვირაშიც იქნება საუკეთესო და ისევ დაფაზე დამაბრუნებენ. დიახ, ასე იქნება. დაიწყარა. ფრედი ყოჩაღ ძალიან კარგი ნაშრომი იყო, 5-იანი მიიღე. ვაშა, 5-იანი. ორიანი მინუსით? ჩემი ნაშრომი არ არის. ჩემი სახელი არ აწერია. იცი, პირველად მეც ესე მეგონა, მაგრამ მე კუთხეში ის ცნობილი ჩანახატი ნახე, რომელზეც სხვათა შორის დედა შენს ერთხელ უკვე ველაპარაკე. ნახატებისთვის არ ხვეტენ. ვერ ვიტან გაურკვევლობას. ბოლოს და ბოლოს რა მივიღე, 5-იანი თუ 5-იანი პლუსით? 5-იანი მინუსით? თქვენ ხომ არ გაგიჟდით? ამ ფურცელს შიტის გალიაში დასაფენადაც კი არ დავდებ. ძალიან კარგი ნაწერი იყო პოლი. მგონი არ დავყრუებულ ვარ. თქვენ თქვით 5-იანი ფრედი მიიღო. ხო, მისი ნაშრომი ოდნავ უკეთესი იყო. მის გრეივს. მე მგონი საუკეთესო ნაშრომის დაფაზე დაკიდება არ ძღირს, მაინც არავინ კითხულობს და. დარწმუნებული ხარ რომ არავინ კითხულობს? დიახ. მაშ კარგი, დღის ბოლომდე შენი წინა ნაშრომის დატოვებას ვაპირებდი, მაგრამ რადგან ასე ფიქრობ, შესაც ჩამოვხსნი და ფრედისას დავკიდებ. დედიკო, უკვე ყველას უთხარი რომ ლონდონელ საიმონთან მივდივართ მის შესაჭრელად. რატომ მაინც საიმონთან ჩვენ უბნელ ბერნის რას უწუნებ? იმას რომ საიმონმა ბევრი ახალი ვარცხნილობა იცის. შენ გონია ბერნისმა არ იცის? გთხოვ რა დედიკო, საიმონთან წამიყვანე, კემბრიჯის სტილისტების სამეფო აკადემიაში სწავლობდა. ბერნისი იონკერსის სილამაზის აკადემიაში სწავლობდა. თვალს ყველას კი არ ჭირს და ვარცხნის. ზუსტად ასეთი ვარცხნილობა მინდა, როგორიც ამ სურათზეა. შენ არ მაგიხდება, ძალიან ფართო სახე გაქვს. თქვენ მე ვერ გამიგეთ, მე სწორედ ჟურნალ 13-ის მიერ აღიარებული საუკეთესო ვარცხნილობა მინდა. თვითონ საყვარელო. გმადლობ გეთახვა, ძალიან კარგად გამოიყურები. მოტრიალდი. ასე გასწრებს რომ ხუჩაბადამდე დამჟდერმა უნდა დაედინო. ხომ გინდა ქორწილისთვის კარგად გამოიყურებოდე? ხედავთ, სწორედ ასეთი შეჭრილი ბოლოები მინდა და? გმადლობ გეთახვა, შემდეგ კვირას ისე მობრძანდით. მოტრიალდი. ვარდა გაწყდეს დაწოლის წინ თმა ტუალეტის ქაღალდით უნდა შეიხვიო. არ გამავიწყდება. აბა ძვირფასო, მითხარი რა გინდა? ჰაერი. მაინტერესებს რატომ მივიღე 5 მინუსით? დილამშვიდობის ეს თქმა და გავწყდა პოლი. ლაპატიეთ მის გრეივს, უბრალოდ ბოლო ნაშრომში ამ ჩემი სავარაუდო ნიშნით ძალიან აღელვებული ვარ. პოლი, შენ 5-იანი მინუსით მიიღე. ხო, ახლა იქნებ საქვეყნოდაც გამოვაცხადოთ და ჩემი სიტყვილი საბაჟო ბაღის ბავშვებსაც გავაგებინოთ. რა არის სამარცხნო მაგნიშანში? მინუსი, მის გრეივს მინუსი. როგორ შეიძლება მინუსი კარგი იყოს? მე რომ თქვა ჯიმი მინუს თავი კარგი იქნება?
თქვენ რომ -1 საბურავი გქონდეთ მაგალითი ვლიდით თქვენ რომ მინუს თქვენი პერანგით იყოთ ახლა 1 საათის შემდეგ ხოლებას რომ ორჩი დედაჩემს დავპირდი რომ დაბადების დღის საჩუქარზე და ჯიბის ფულზე უარს ვეტყვი ხო კიდევ ვუთხოვი რომ თავისუფლად შემიძლია ამ მეჭეჭებით ცხოვრება და მათ მოშორებაში $100 გადახდა საჭირო არ არის შენი ამბავი რო ვიცი ალბათ დაგთანხდა კარგი წადი ლონდონელი საიმონის სალონშიო მითხრა კარგად გამოიყურები ნაკლებად ხუჭიჭათმა გაქვს ჯერ არ ყოფილვარ მაშინ უთხარი ცოტა გაგისორონ რა მოხდა? მე მეგონით მის შეჭრას ლონდონის საიმონთან აპირებდი. ვაპირებ კიდეც. იქ წინასწარ უნდა ჩაეწერო, ისე კი არ არის როგორც ბერნისთან მიხვალ და დაგსვამენ. ხო, გამიგია საიმონთან მოხვედი ადვილი არ არის. ადვილი კი არა. ჯერ მდივანს ველაპარაკე, რომელსაც ჯემა ერქვა. მე საიმონის ასისტენტს დამაკავშირეს, რომელსაც პეტულა ერქვა. იმან ვინმე ვიქტორიასთან დამაკავშირა, რომელმაც ბოლოს როგორც იქნა მიღებაზე ჩამწერა. ვაუ! და ეს მხოლოდ იმისთვის, რომ თავი დამბანონ. თმის შესაძლებლად ცალკე მომიხდა დარეკვა ვინმე ბეატრისთან, რომელმაც უკვე იმ სიაში ჩამწერა, რომელიც გაუგებარი, აუტანელია. მეორე პარაგრაფი, მესამე პარაგრაფი. 500 თუ ამაში წერენ, მაშინ გასაგებია მე რატომაც ვერ მივიღე. ეს ალბათ ალისას არყეში დანახული შემოbrunებული 5-იანია. ახლა კი დროა. წავედი ლონდონელი საიმონის სალონში, სადაც პრინც ედუარდს რომ ვარცხნიან, იმ სავარცხლით უნდა დამარცხნონ. თქვენთან საქმე მაქვს მის გრეივს? პოლი, შენი ნიშნის გადაკეთებას არ ვაპირებ. ჯერ მომისმინეთ მე. მე ფრედის ნაშრომს გადავხედე. გასაკვირია მისი ნაჯღაბნიდან საერთოდ რაღაც რომ გავარჩიე. არა, უნდა გითხრა, დიდი არაფერია. თქვენს ადგილზე 300-საც არ დავუწერდი. გასაგებია? რატომ ჩემი აზრით ძალიან კარგი ნაშრომი აქვს. გთხოვთ, არ გიდათ მის გრეივს, ჩემი ნაშრომი ორჯერ უფრო დიდია და დანარჩენები საინტერესო ამბავი წერია. ერთადერთი მიზეზი თუ რატომ იყო შენი ნაშრომი დიდი, ის არის რომ პეპელის ზრდა განვითარების პროცესი ასე გაქვს აღწერილი. ჭუპრივი მაგრებულია ისეთი ხის სტოდზე, როგორიც არის ლიტვის ტყეებში გავრცელებული ცისფერი ნაძვი. ლიტვა ასევე მსოფლიოში ცნობილია როგორც კლავესინის სამშობლო. ლიტვაში კლავესინს ბუჩნიკ ბუბოვის უწოდებენ. ან ხსენი ერთი ამ არაფერი, მაგრამ საბაგერად საინტერესოა, რამდენი ახალი რამ შეიტყვეთ, ხედავთ? და ალბათ აუცილებლად გამომადგება იმ შემთხვევაში თუ რომელიმე სატელევიზიო შოუში მივიღებ მონაწილეობას, მაგრამ ჯერჯერობით მე მასწავლებელი ვარ, შენ კი მოსწავლე, რომელსაც შენია 5 მინუსით. წულ ხარ, მაგრამ ამაში ვერაფრით დაგეთანხმებით. აქეთ მომბრძანით მის. რა მაგარია? ძალიან მაგარია? რით დაგეხმარეთ მის? მე ნენსი მქვია, 4 საათისთვის ვარ ჩაწერილი. ჯემას ველაპარაკე თქვენს მდივანს. მდივანმა პეტულას დამაკავშირა. პეტულამ ვიქტორიასთან დამაკავშირა, რომელმაც საიმონთან ჩამწერა. მართლა საიმონთან ხართ ჩაწერილი? შესანიშნავია. საიმონო თქვა პრინც ედუარდით მის გაღიარებას აპირებსო. ის გაიგერეთ ამბერსაც სატელევიზიო შოუს გჯი. მადლობა საიმონს გადაუხადა. აქ ყველაფერი ბევრად უკეთესია, ვიდრე იონკერსელი ბერნისის სალონში. საიმონი ახლა მოვა თქვენთან ჟურნალს ხომ არ დაათვალიერებდით? ჟურნალს საერთაშორისო ვარცხნილობების რამდენიმე ეგზემპლარი გვაქვს. მართლა? გიждები რას არაკეთებენ თმისგან პრაღაში. მისით მამშრალია, პრევადი, უხეში, მხოლოდ მტრედის ბუდისტის თუ გამოდგება. ჰეი! ეს ხომ ლონდონელი საიმონია. მშვენიერი პატარა სახე გაქვთ ძვირფასო, მაგრამ თმა მაგარი მოსავლელია. მსხლის ფორმის თავი გაქვთ, ცხვირი გაბუშტული ტუჩები თითქმის არ გიჩანთ. შუბლზე კი საშინელი არეულობა გაქვთ. ხო არა? მე ზუსტად ასე ვფიქრობდი. სანამ ჩვენ სალონში თქვენს თმას მაგრატელს შევახებთ, რამდენიმე მნიშვნელოვან შეკითხვას დაგისვამთ, რომელზეც პასუხი უნდა გაგცეთ. მიდით დამისვით. აქტიურ ცხოვრებას ეწევით თუ არა? ხშირად გიწევთ ულტრაიისფერი განათების ქვეშ და მადაბალ ბალისზე გიდევთ თავი თუ არა? თევს თუ მიირთმევთ? დიახ,
ხანდახან არ ვიცი უკაცრავად კრევეტები თევზია სწორედაც რომ შენი ერი ეს სურათი ჟურნალიდან ამოვჭერეთ და მინდოდა რომ რა პრობლემაა ინებეთ გმადლობ მაგრამ მე მხოლოდ ის მინდოდა მეჩვენებინა როგორ უნდა შემჭრათ თმა აჰა ჩემი კლეოპატრას სტილია მოგირჩევიათ კარგი გემოვნება გაქვთ პატარა კალბატონო მაგარი ვინმეა დიახ, სასიამოვნო ადამიანია. არ მჯერა რომ ჩემი და პრინც ედუარდის თმას ერთი და იგივე ხელი შეეხო ალბათ თავისი მაკრატის მოსატანა წავიდა რა შესაძლოა. და სულ რამდენიმე წუთში მე ლონდონელი საიმონის ხელით შეჭრილი ვარცხნილობა მექნება არა, საიმონს არ ეცლება. ნაიჯელი შევჭრით. რა? მე ყველას ვუთხარი საიმონის შემჭრის მეთქი არა? მაგის გამო დაბადების დღის საჩუქარსა და ჯიბის ფულზე ვთქვი უარი მოვითხოვ თმა საიმონმა შემჭრას მე თქვენი შესანიშნავად მესმის. კიდევ კარგი რომელ ფილმში გაქვთ მონაწილეობა მიღებული? არც ერთში პეპის ალბომი გაქვთ შეძერილი? არა რომელიმე სამეფო ოჯახს ეკუთვნით? არა ნაიჯელ 4 საათზე ჩაწერილი კლიენტი გელოდება. რატომ აქვს ნეტავ გამოდვებული სურვილი რომ თავზე სპარტერ გოლი ჩამოგაცვა? იმიტომ რომ ნამდვილ პუდელს გავარ ერთმა კლიენტმა რომ შემოვხედა ასე თქვა ძაღლის საჭმლის რეკლამა მაგონდებაო ცოტა არ იყო ზემეთი მოვიდეთ მაგრამ თუ კი მოდაშია და გოგონებს ასეთი ვარცხნილობა აქვთ? არც ერთ გოგოს არ აქვს ასეთი ვარცხნილობა ესე იგი ამიერიდან ექნება როცა გაიგებს რომ ეს ლონდონელი საიმონის ნახელავია. არა ეს დამლაგებელ ნაიჯელის ნახელავია არ მინდა ვინმე ასეთი ვარცხნილობით ამინახოს დედიკო სისრელეს ნუ ლაპარაკობ ეს საიმონის სალონში გაკეთებული $200 ვარცხნილობა ასე რომ ნება იბოძე და ქუჩაში გადი ყველამ დაგინახოს რაში გადავიხადა ფული ხო მაგრამ ბავშვები რომ დათინას დამიწყდნენ და ძაღლის საჭმელს შემომთავაზებენ მე რა ვქნა თავი ამაღად დაიჭირე მათ შენი შურთ თუ და განწყობა რომ შენ მოდის შემომტანი ხარ და არა ვიღაც უნიათო გახსოვს ის ბეწვის ქუდი რომ გიყიდე ხო ბეწვის ქუდი როგორ არ მახსოვს შეხედეთ გიგანტური ხიდის თავი მოდის მე მგონი ერთხელ რომ დაგცინებენ ბავშვობაში უკვე საკმარისია მისტერ ბესერ ჩემი ნახვა გინდოდათ? დიახ მობრძანდით ნამსხარი მიირთვით გმადლობთ რამე მოხდა? არაფერი ურა გიბრიელი ამნიამნია უბრალოდ მინდოდა მეთხოვა ყოლის ნიშანი გადააკეთოთ აი თორმე რა შეესაქმე ეს ამბავი როგორ გაიგეთ? მაგას მნიშვნელობა არა აქვს უბრალოდ ხუთიანის გვერდით პატარა მინუსი წაშალეთ და ყოველ მაყოფილი დარჩება ჩემს გარდა მართლა ძალიან გემრიელენი და რა მომცხვარია არ ვიცი რაღაც ლიტვური რეცეპტით არის დამზადებული გასაგებია ესე იგი შევთანხმდით ნიშანს ხომ შეცვლით გადაწყვეტილება თქვენთვის მომენტვია ეს პოლის და ფრედის ნაწერებია სახელები არ აწერია ასე რომ არ გეცოდინებათ რომელი მისი ნაწერია შეგიძლიათ თავად წაიკითხოთ და შეაფასოთ ოღონდ ამისთვის გონების დაძაბვა მოგიწევთ აქ მარტო პირის გამო აღარ გიშველით ორივე უნდა წავიკითხო დიახ მოგიწევთ მართალი ხარ დედიკო მადლობ გამომხნევებელი საუბრისათვის თამამად შევა სხვები რას იფიქრებენ სულ არ მაინტერესებს პუდელის პარიკი ჩვენს მაღაზიაში შეიძინეთ? ეს პარიკი არ არის მართლა? აბა რა დაგემართა შესაწყალო? ლონდონელი საიმონის სალონში ვიყავი აბა დაატრიალდი? ახლოდან თუ დააკვირდები მოგეწონება კიდეც ჩვეულებრივია აი რას ნიშნავს როცა $200 იხდი ვარცხნილობაც განსაკუთრებული უნდა კონდეს თქვენთვის დამილოცნია მე კი მირჩევნია თავიდან მოვიშორო პარიკი მჭირდება რამე ამის მსგავსი გააქვთ? მსგავსი უნდა მქონდეს სინთეტიკური ნაილონი არ გეგონოს ცხენის ზუისგან არის დამზადებული შეხედე? ფუღული სამრევია მართალი ხარ საშინელი სუნიაზის მაგრამ
წვიმაში თუ ხშირად ივლი, რამდენიმე თვეში გაივლის. მაგრამ ჩემთვის თავზე მკვდარი კატა დაგედოთ. აი ეს არის. ეს ხომ კლეოპატრას მოდელია ნომერი 4793. ხოდა ზუსტად ეგ მჭირდება. ჩვენთანაც იყიდება. მეშველა. უნდა შემიკვეთოთ და ორ თვეში გექნებათ. რა? უნდა მოგახსენოთ, რომ ყოველთვის მზად ვარ დასახმარებლად თუ რომელიმე ჩვენს პედაგოგს მოსწავლის ნამუშევრის შეფასებასთან დაკავშირებით პრობლემები აქვს, მე მომმართავს და ამას მის ნაცვლად სიამოვნებით ვაკეთებ. მე თქვენთვის არ მომიმართავს, იმიტომ რომ ბოდიშის მოხდა არ არის საჭირო მის გრაევს, ორივე ნაშრომი წავიკითხე და რადგან ზედგვარები არ ეწერა, მე მიუკერძოებელი ვიყავი. დიახ, ბევრი ფიქრის შემდეგ მე ჩავთვალე, რომ ორივე ნაშრომი ხუთიანის ღირსი იყო, მაგრამ რადგან მის გრეივს მომთხოვა დამედგინა რომელი იყო უფრო უკეთესი, გადავწყვიტე რომ ამ ნაშრომში დავწერო ხუთიანი და მეორეში ოთხიანი. გავიმარჯვე ხუთიანი ჩემია. მისტერ ბესერ, თქვენ ალბათ დამცინით. რა? ეს ხომ აღკარაა, ფრედის ნაშრომში ერთი სიტყვაც არ იყო კლავესინზე. ის გრეივს ალბათ გინდათ ეს ნაშრომი დაფაზე დაკიდოთ, ყველამ რომ ნახოს რას ნიშნავს საუკეთესო ნამუშევარი, არა? ნახვამდის ჩემო ნიშან უკეთესია ცოტა ხნით თუ ერთმანეთს დავემშვიდობებით. ახლა გამახსენდა, პოლი შენ არ ამბობდი დაფაზე საუკეთესო ნაშრომის გამოკიდებას აზრი არა აქვსო. არა, მე სხვა რამეს გულისხმობდი, ეთქობა ლიტურას ფიქრობდი და ინგლისურად ლაპარაკობდი. ამ ორ ენას ძალიან განსხვავებული გრამატიკული სტრუქტურა აქვს, ანუ იმის საწინააღმდეგოს ვამბობდი, რასაც ფიქრობდი. გასაგებია? მე კი მეგონა რომ კარგი აზრი მომაწოდე. დაფაზე მხოლოდ ერთ რამეს გამოვაკრავთ, ეს იქნება ჩვენი სადილის მენიუ. ნენსი, ეს შენ ხარ? დიახ. მოდის ვიხდი რომ დავაგვიანე. მამა ჩემ ახლახან შეიძინა მოტოციკლეტი და სასეირნოდ წამიყვანა. იძულებული გავხდი თავზე თავსაფარი წამეკრა, იმიტომ რომ მოსახოვებში ქარით მას ისე ამიბურსგნი და საგიჟეთიდან გამოგცეულს დავემსგავსებოდი. ისე მოტოციკლეტის უკანა სკამზე ჯდომა საოცარი სიამოვნებაა, მით უმეტეს თუ ძრავის სიმძლავრე 286 უდრის. არც ერთი ჩემი სიტყვის არ გჯერათ ხომ? არა. შეიკარით თუ საფრთხეების ხვედები. არც კი ვიცი რა გითხრა. რას ეუბნებიან ჩემნაირ პუდელს? დაჯექით თათი მომეცი ავერჩნო კაცრა? სულაც არა, რას ამბობ? უბრალოდ გამიგვირდა. ჩემთვისაც დიდი სიურპრიზი იყო. ეს $200 სიურპრიზია ლონდონელი საიმონისაგან. ლონდონელი საიმონი სალონში იყავი? დიახ. და როცა სარკეში პუდელივით გაკრაჭილ ჩემ თავს ხედა, ვცდილობ გავიხსენო რომ მაკრატელი რომელიც ჩემ თავს შეეხო, პრინც ედუარდის თმასაც ეხებოდა. თუ ამის მოსმენაშვებას მოგრის, საგლად წავიკითხე რომ არც პრინც ედუარდი დარჩენილა მაინც და მაინც კმაყოფილი. მაგისი არ მჯერა ლონდონელი საიმონის სალონი სწორედ ის ადგილია, სადაც უნდა წახვიდე. მართლა? ერთხელაც არ დაფიქრებულ ხარ, რატომ არ არის ლონდონელი საიმონი ლონდონში? ერთადერთი რაზეც ახლა ვფიქრობ ისაა, როგორ დავენახო ბავშვებს ამ პუდელის ვარცხნილობით, ყველა მე დამცინებს. არა, დარწმუნებული ვარ, ეგრე არ იქნება. ზუსტად ასე იქნება. ერთი წამი დასჭირდება, ვინის ამის ათქმელად სკოლაში ეშინაური ცხოველი ვინ მოიყვანაო. დარწმუნების გარს არავინ არაფერს იტყვის. წადი საჭირო ოთახში და თავი მოიწესრიგე. კლასში შევხვდებით ერთმანეთს. ნენსი ერთ წუთში შემოვა და გახსოვდეთ რაც გითხართ. არც ერთმა არ გაბედოთ მისი დაცინვა, იმიტომ რომ ერთ ჩვენი ერთხეს შეიძლება თქვენც მის მდგომარეობაში აღმოჩნდეთ. რაღაც ეჭვმეპარება. გაფრთხილებთ იცოდეთ, არ გავიგონო ნენსის ვინმე დაცინოს, არ შეირცხვინოს თავი. გასაგებად ვამბობ? დიახ, გასაგებად. ჩემი ტანჯვა იწყება. გამარჯობა ნენსი. რა ბედნიერი ხარ მარწერის ტესტი გააცდინე? ნენსის გაუმარჯოს, კეთილი იყო შენი მობრძანება. შენი ადგილი დაიკავე ნენსი. აბა? ის უნდა დაფასდა მაგალითის ამოხსნა? გამოვლენ ჯოი, პენი და პუდელი. რა?
სახლში.